Rames, vám obchal do toho nocúru. Დილიდან ხმაური იყო ადიგენის სოციალური მომსახურების სააგენტოში. სოფელ წარბასტუმაში მცხოვრებმა ბახტურიძეებმა სოციალური დახმარების მოხსნა გააპროტესტეს. ბახტურიძეები დახმარების დაუყოვნებლივ დანიშნას ითხოვდნენ. წინააღმდეგ შემთხვევაში 32 წლის შეზღუდული შესაძლებლობების მქონე შვილის ოფისში დატოვებას აპირებდნენ. მშობლები აცხადებდნენ, რომ მათი ერთადერთი შემოსავალი პენსია და სოციალური დახმარება იყო. მისი მოხსნის შემდეგ კი ოჯახს ძალიან გაუჭირდა და შვილის რჩენის საშუალება აღარ აქვთ. მარა ბავშვს არ დაენიშნება სოციალური დახმარება. მე სახლში შემყვანი არა ვარ. მე სახლში არც ზეთი მაქვს. შეძალოსულში ვის უხსნა ვის ამეში ვის არდება რა? ერთი კონდეთ ეს ბოში თქვენი იყოს დახმარება თქვენი იყოს. ერთი დღე შეინახეთ როგორი მოსავლელია და მე გააკეთეთ ყველაფერი. ადიგენის სოციალური მომსახურების სააგენტოს ხელმძღვანელმა პეტრე აფრიამაშვილმა ბახტურიძეებს ის დეკლარაცია აჩვენა, რომელზეც მათ თავად აქვთ ხელი მოწერილი. როლანდ ბახტურიძე ადასტურებს, რომ დეკლარაციაში ასახული მონაცემები სწორია. რატომ შეუწყდა ოჯახს დახმარება, სააგენტოში ვერ გპასუხობენ. პეტრე აფრიამაშვილი ფიქრობს, რომ დეკლარაციაში მაღალი ქულები სავარაუდოდ ოჯახის საკუთრებაში არსებული მიწების დამატებამ გამოიწვია. სამწუხაროდ ბატონ როლანდის ოჯახმა მიიღო დასაშვებზე მაღალი ქულა და შეჩერებული საარსებო შემწეობა აღარ დაუგრძელდა. შემწეობა არ იყო მოხსნილი, იყო შეჩერებული, მაგრამ მაღალი ქულის გამო უკვე მოხდა შეწყვეტა. ბახტურიძეები აცხადებდნენ, რომ თუ დახმარებას არ დაუნიშნავდნენ, შვილს სააგენტოში დატოვებდნენ. პეტრე აფრიამაშვილმა დასახმარებლად 112-ზე დარეკა და პოლიცია და სასწრაფო სამედიცინო დახმარების ბრიგადა გამოიძახა. პოლიციის თანამშრომლებს ფაქტზე რეაგირება არ მოუხდენიათ. მათი თქმით, თუ ოჯახი შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირის დატოვების შესახებ განცხადებას დაწერს, ამ შემთხვევაში მას თავშესაფარში გადაიყვანენ. ოჯახი პროტესტის ნიშნად ტოვებს განყოფილებაში შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირს, რომელსაც სერიოზულად ესაჭიროება ან მშობლის მეთვალყურეობა, ან ექიმის. ძალიან გთხოვთ. საბოლოოდ ბახტურიძეებმა წერილი სოციალური მომსახურების სააგენტოს დირექტორის ზაზა სოფრომაძის სახელზე გააგზავნეს. ისინი ამბობენ, რომ წერილის პასუხს დაელოდებიან და ამის შემდეგ გადაწყვეტენ, როგორ მოიქცნენ. როლანდ ბახტურიძე, რომელიც მეორე ჯგუფის ინვალიდია, სოფელ წახანში მეუღლესთან და შეზღუდული შესაძლებლობების მქონე შვილთან ერთად ცხოვრობს. ოჯახის ერთადერთი შემოსავალი მისი და მისი შვილის პენსია 300 ლარია. გოგონა პირველი ჯგუფის ინვალიდია და დამოუკიდებლად გადაადგილება არ შეუძლია. იმ შემთხვევაში, თუ სოციალურ დახმარებას არ დაუნიშნავენ, ოჯახის დიასახლისი თვითმკვლელობით იმუქრება. შოუგდო მანქანასთან, ბეც მოიკლათ, არ ვიდები ასეთი ცხოვრება. ასე შეზღუდული ცხოვრება, ხო მილიონები არა ვარ, რაღაცებ იმასკნა. არ ვიდა, მოუკლა, მამასაც მოკლა, ბეც მოიკლა, ასე და პასუხი რომ არ უნდა ისწია გული.